Arçanobamde 4 tweet adrak ქვეყანას ახალი პრემიერი ხავს საქართველოს პრეზიდენტმა პრემიერ-მინისტრის პოსტზე ვანო მერაბიშვილის კანდიდატურა წარადგინა. მერაბიშვილი შინაგან საქმეთა სამინისტროს 2004 წლის 31 დეკემბრიდან ხელმძღვანელობდა. ამ გადაწყვეტილების შესახებ განცხადება ქვეყნის პირველმა პირმა 2 საათის წინ პრეზიდენტის სასახლეში გააკეთა. Arçanobi ორი ჩვენი მოქალაქის. განცხადება რომელიც მე დღეს უნდა გავაკეთო, ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნის შემდგომი განვითარებისთვის და არის ახალი დასაწყისის მანიშნებელი ამავე დროს. დღეს საქართველოს ახალ პრემიერ-მინისტრად ნიშნავ ვანო მერაბიშვილს და ის წარმოადგენს ახალ სამთავრობო პროგრამას უკვე ორ შაბათს საქართველოს პარლამენტში დასამტკიცებლად და მთავრობის ახალ შემადგენლობას წარუდგენს პარლამენტს ასევე დასამტკიცებლად. Ჩეხა ივანიშვილის პირველ განცხადებას ახალ რანში ორშაბათს ის უკვე წარუდგენს პარლამენტს მომავალი რამდენიმე წლის სამოქმედოდებას. პირდაპირ ეთერში ვთავთ პრეზიდენტის რეზიდენციას უკანასკნელი ცნობები თამთა გაზაშვილი თამთა საღამოშიდობის. Უკვე ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრი ვანო მერაბიშვილის ახალ პრემიერ-მინისტრის თანამდებობაზე დანიშნვის შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა ადმინისტრაციაში ცოტა ხნის წინ განაცხადა ვანო მერაბიშვილი ნიკა გილაურის თანამდებობას დაიკავებს, რომელიც პრემიერ-მინისტრი 2009 წლიდან იყოს პრეზიდენტის ადმინისტრაციაში. ახალი პრემიერ-მინისტრის წარდგენას ესწრებოდნენ როგორც საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლები, ასევე მთავრობის წევრები. როგორც მიხეილ სააკაშვილმა განაცხადა ვანო მერაბიშვილის ამ თანამდებობაზე დანიშნვის პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი მიზეზი არის ის, რომ ვანო მერაბიშვილი წარმატებული შინაგან საქმეთა მინისტრი იყო, ასევე ის, რომ ახლოვდება არჩევნები და საზოგადოებამ აუცილებელი არჩევნებამდე იცოდეს, რისი გაკეთება შეუძლია მთავრობას. ვანო მერაბიშვილის განცხადებით კი ის მთავრობას ორ შაბათს წარუდგენს ახალ სამოქმედო გეგმას, რომლის მთავარი პრიორიტეტები ჯანდაცვა, დასაქმება და სოფლის მეურნეობა იქნება. რამდენიმე თვეში საქართველოში იქნება ახალი პარლამენტის არჩევნები და ეს პარლამენტის არჩევნები განაპირობებს ქვეყნის განვითარებას შემდგომი 4 წლის განმავლობაში. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს მთავრობამ უკვე ახლა ჩვენ ხალხს წარუდგინოს პროგრამა იმისა, თუ რა პროგრამით მიდის მთავრობა არჩევნებზე და რა იქნება არჩევნების შემდეგ 4 წლის განმავლობაში საქართველოში. ეს არის მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ ხალხმა იცოდეს ჩვენი პრიორიტეტები, რომ ის სტაბილურობის განცდა, რომელიც არის ქვეყანაში, გაგრძელდეს, რომ ჩვენი წარმატება, რომელსაც მიაღწია ქვეყანას, განვითარდეს და ბევრად უფრო ხელშესახები გახდეს თითოეული ჩვენი მოქალაქისთვის. ვაპირებ ორ შაბათს წარმოადგინოს გეგმა და ამ გეგმაში იქნება გაწერილი ზუსტად თანმიმდევრობით, თუ რას გავაკეთებ ჩვენ დღეს, რას გავაკეთებ თვალ, მომავალ წელს და წლების მიხედვით გაწერილი გეგმა, რომლის მთავარი ლეიტმოტივი, მთავარი პრინციპი იქნება სამი პრინციპი. ეს არის დასაქმება, ეს არის სოფლის განვითარება და ეს არის ჯანდაცვის ხელმისაწვდომობა. ჩვენი გეგმის სწორედ ეს მთავარ პრინციპებს დაეყრდნობა, იმიტომ რომ საქართველოში მთავარი გამოწვევა რჩება უმშევრობა. ვანო მერაბიშვილი 2004 წელს უშიშროების მინისტრი იყო. 2004 წლის 31 დეკემბრიდან დღემდე შინაგან საქმეთა მინისტრი იყო. ვინ დაიკავებს შინაგან საქმეთა სამინისტრის თანამდებობას ჯერჯერობით უცნობი არის, თუმცა გავრცელებული დაუზუსტებელი ინფორმაციით შინაგან საქმეთა მინისტრის კანდიდატებად ბაჩო ახალაია და დიმიტრი შაშკინი განიხილებიან. რაც შეეხება ნიკა გილაურს, ის საპარტნიორო ფონდის თავმჯდომარედ დაინიშნა. საზაფხულო შეხვედრებაში გასულ პარლამენტს სავარაუდოდ რიგარეშეს ხდომების დანიშნა მოუწევს, რადგან როდესაც იცვლება მთავრობის ხელმძღვანელი, პარლამენტი ვალდებულია ერთ კვირაში მთავრობის ახალი შემადგენლობა განიხილოს. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში პრეზიდენტის რეზიდენციიდან თამთა გაზაშვილი საუბრობდა და ახლა მოკლე ინფორმაცია ახალი პრემიერის შესახებ. ვანო მერაბიშვილი დაიბადა 1968 წლის 15 აპრილს სოფელ უდეში ადიგენის რაიონში. 1992 წელს დაამთავრა თბილისის ტექნიკური უნივერსიტეტის სამთო ფაკულტეტი. 1992-95 წლებში მუშაობდა საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში და აგრარულ უნივერსიტეტში. 1995 წლიდან მიწის მესაკუთრეთა უფლებების დაცვის ასოციაციის პრეზიდენტი იყო.
1986 წელს თავისუფლების ინსტიტუტის ერთ-ერთი თანადამფუძნებელი გახდა. 1999 წელს აირჩიეს პარლამენტის წევრად, 2000 წლიდან პარლამენტის ეკონომიკური პოლიტიკის და რეფორმების კომიტეტის თავმჯდომარე იყო. 2004 წელს იყო ვარდების რევოლუციის აქტიური მხარდამჭერი, 2004 წლის იანვარში პრეზიდენტმა დანიშნა პრეზიდენტის თანაშემწე ეროვნული უშიშროების საკითხებში. ასრულებდა ეროვნული უშიშროების საბჭოს მდივნის მოვალეობასაც 2004 წლის ივნისიდან დეკემბრამდე იყო სახელმწიფო უშიშროების მინისტრი. 2004 წლის დეკემბერში დაინიშნა შინაგან საქმეთა მინისტრად, ჰყავს მეუღლე და ორი ვაჟი.